Batumis Meri ახალწელს შვებულებით იწყებს. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები დღეს ბათუმის მერიაში შეიკრიბნენ და არჩილ ჩიქოვანი უპასუხისმგებლობაში დაადანაშაულეს. Ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქალაქში არსებული უმძიმესი პრობლემებისა და არშემდგარი საკრებულოს ფონზე ჩიქოვანის შვებულება სამარცხვინოა. Აღნიშნულ თემაზე ჩვენი გადამღები ჯგუფი მუნიციპალიტეტის მერიას დაუკავშირდა, თუმცა უწყებაში კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. Riti დაიღალა ეს ადამიანი მაინტერესებს. Რა გააკეთა? 70 თეთრი რო გახდა გადასახადი, ამან დაღალა. Იმან დაღალა, რომ ავარიულ სახლებში ადამიანები ტენდერს ვერ აცხადებენ და პრობლემა აქვს. Ამ საკითხმა დაღალა ქალაქის მერი. Ქალაქის მერი დაღალა იმან, რომ ქალაქში ორმოები არის და ყოველდღე ავტომობილები უფუჭდება ჩვენს თანაქალაქელებს. Განათების ბოძები არ არის განათებული და კატასტროფული მდგომარეობაა, ჩაბნელებულია ნახევარი ქალაქი. Ram დაღალა თუ 5000 ლარი ვერ რო ჩაიჯიბა ჯიბეში ის ვერ დახარჯა კიდე ერთხელ გვინდა ჩვენ მიმართოთ ქალაქ ბათუმის მერს რომელიც ეხა შვებულებაში ყოფილა და ისვენებს ბატონო არჩი მზად ვართ ჩვენი გუნდი მივიღოთ მონაწილეობა იმ ბიუჯეტის სრულებაში იმ რომელიც ეხა თქვენ გაგვდა ჭირდებათ ჩვენი გვერდში დგომა ჭირდება ამ ქალაქს ჩვენი და ჩვენი გვერდში დგომა იმხრივ რომ ბიუჯეტში ჭირდებათ სრულებები ბიუჯეტს რომელიც მიღებულია ძველი საკრებულოს მიერ ბიუჯეტი სადაც არ არის გაშიფრული რა კეთება და როგორ უნდა გაკეთდეს